მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინა სარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2021-2022 წლების საქმიანობის შეფასების შესახებ კვლევაზე ვიცაობთ, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო მოამზადა. დღეს სტუმრად ამ კვლევის ავტორი ორგანიზაციის სამცხე-ჯავახეთში კოორდინატორის თამუნა უჩიძე ყავს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სანიჩუნ გადაცემაზე დავიწყებთ და გადმოვაკითხებით ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ კვლევასთან დაკავშირებით ჩვენ შესაძლებლობა მივეცით საკრებულოს თავმჯდომარეს, რომ მოსულიყო გადაცემაში და მისი პოზიცია გაეჟღერებინა და მისი არგუმენტები ეთქვა, თუმცა მან გადაცემაში მოსვლაზე უარი გვითხრა. თამინა, სანამ აი უშუალოდ დეტალებზე გადავალთ, რაც თქვენი კვლევის მიგნებებს ეხება, თქვენს გავსი კვლევა გასულ წელშიც გაგიკეთებიათ, აი ზოგადად რო შევაფასოთ, თქვათ, რა შეიცვალა წინა კვლევიდან მოყოლებული დღემდე ახალ კვლევასთან მიმართებაში. დიახ. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით ასე ამ ფორმატში შეგვიძლია საუბარი. წინა საკრებულოს შეფასებასთან შედარებით გაზრდილია მოქალაქეთა ჩართულობა საკრებულოს მხრიდან. მაგალითად, წინა მოწვევის საკრებულოს არ გაუმართავს, როგორც მახსოვს, ბოლო ორ წელიწადში ბიუჯეტების საჯარო განხილვები და აი ამ 2021 წლის მოწვევის საკრებულომ 2021 და 2022 წელს ბიუჯეტების საჯარო განხილვები მართა. ასევე ამ საკრებულოს აქვს საზოგადოებრივი დარბაზი, რაც სალსახად მოქალაქეთა ჩართულობის, ასე ვთქვათ, გაძლიერებისთვის არის შექმნილი და ასევე ამ საკრებულომ დააკმაყოფილა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პეტიცია, რომელსაც ხელ 360 ადგილობრივი აწერდა ახალციხეში მეოთხე საბავშვო ბაღის დემონტაჟისა და ახლის აშენების შესახებ და ამავე საკრებულოს თან მიმართებაში, ასე ვთქვათ, დადებით კონტექსტში უნდა ითქვას ისიც, რომ სწორედ ამ მოწვევის საკრებულომ გააგრძელა, როგორ ავთქვა, არ ვიცი, განხილვა, მუშაობა ჩვენი წინა საკრებულოში შეტანილი პეტიციის საკითხზე. ეს ეხებოდა საქალაქო ტრანსპორტის საკითხს და სწორედ ამ მოწვევის საკრებულომ დაძრა, შეიძლება ითქვას, ეს საკითხი და უკვე ახლად მოსულ მერთან ერთად. გარდა ამისა, ერთი წმინდა აღნიშნო, შედარებით გაზრდილია საკრებულოს ხდომების ანონსის რაოდენობა, თუმცა ეს არ არის საკმარისი. 18 ხდომიდან 15 დაანონსა ამ საკრებულომ, ამ მოწვევის საკრებულომ და აქედან არც ერთი არ დაანონსა კანონის დაცვით, ანუ ერთი კვირით ადრე. ხშირ შემთხვევაში მხოლოდ წინა დღეს ან იმავე დღეს ქვეყნდებოდა ანონსი Facebook-ის გვერდზე, ნუ დაფაზე იკვრებოდა თუ არა, ეს ჩვენ არ გადაგვიმოწმებია უშუალოდ საკრებულოს შენობაში და ასევე სამწუხაროდ არ დამიხედავს, მაგრამ როგორც მახსოვს, წინა მოწვევის საკრებულოს ჰქონდა უფრო მეტი გამართული საკრებულოს ხდომარი გარეშე და როგორც ჩანს, ამ საკრებულომ შედარებით დახვეწა საორგანიზაციო საკითხები და გამართა მხოლოდ ორი რიგ გარეშე ხდომა. დანარჩენი, ანუ შედარებას რაც შეეხება, ფაქტობრივად ფრაქციები, როგორც წინა საკრებულოში, აქაც შეიძლება ითქვას ხმა მაღლა და ძალიან პირდაპირ რომ არაფერს აკეთებენ, ვგულისხმობთ ამ შემთხვევაში ინიციატივებს, რაც ევალებათ რომ უნდა გააკეთონ. წინა მოწვევის საკრებულოში მახსოვს იყო მხოლოდ ერთი ინიციატივა, ჰქონდა გიორგი გვარამაძეს და ამ საკრებულოში სამი ფრაქციიდან ინიციატივა არც ერთს არ ჰქონია. ძალიან ხო, აი ძირითადი განსხვავება ეს არის. მადლობა თამუნა პასუხისთვის. მეორე რაც მაინტერესებს არის თვითონ საკრებულოს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, როგორც ვიცით, არის აღმასრულებელი ხელისუფლებაზე, ამ შემთხვევაში მედიაზე კონტროლი და კვლევით გინდება, რომ საკმაოდ ასე თქვა სუსტია ეს კონტროლი და რო გითხრათ, ანუ რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს. დიახ,
ამას ამ შეკითხვაზე რომ უფრო ამომწურავად გიპასუხოთ, აუცილებლად უნდა გითხრათ თავშივე რომ ფაქტობრივად მე არ მომეცა შესაძლებლობა რომ ამ საკრებულოს მუშაობა სრულფასოვნად შემეფასებინა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩემს სამუშაო პრაქტიკაში პირველად ახალციხის საკრებულომ არ მომაწოდა საჯარო ინფორმაცია, მაგალითად ისეთი როგორიც გახლავთ სხდომის ოქმები, ეს არის როგორც საკრებულოს ასევე კომისიის სხდომის ოქმები. აქედან გამომდინარე მიჭირს მე ძალიან ბევრ საკითხზე სიღრმისეულად ვისაუბრო და ნუ ვარაუდის დონეზე, ნუ შეგვიძლია ვივარაუდოთ რაღაცები და გეტყვით რისი ვარაუდი შეგვიძლია, მაგრამ სანამ ვარაუდზე გადავიდოდეთ, მანამდე გეტყვით ჩვენს კვლევაში რის საფუძველზე ვამბობთ რომ საკრებულო ახორციელებს სუსტ კონტროლს მერის. მოკლედ ჩვენ მოგწერა საკრებულომ რომ მათ არ გამოუვლენია და არც ერთი დარღვევა, ინტერესთა კონფლიქტი, დავშოთ გადაცდომა და ასე შემდეგ, მაგრამ ამ დროს საპირისპიროზე მეტყველებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სამი კვლევა, რომელიც ამავე საკრებულოს სამ დეპუტატს ეხება, ერთ-ერთი გახლავთ, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ყველაზე პირველი საზამელიქიძე, გახლავთ მეორე გელა ჭალიძე და მესამე გახლავთ ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე ნოდარ ტალახაძე. ეს ადამიანები, მათი ოჯახის წევრები იღებენ და მათი კომპანიები სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიიდან იღებენ სახელმწიფო შესყიდვებს, ხშირ შემთხვევაში უკონკურენტოდ ან პირდაპირი შესყიდვის წესით. ჩვენ ამ საკითხებზე ვრცელი კვლევები გამოვაქვეყნეთ, მიმართეთ შესაბამის უწყებებს, რა ვიცი, აღარ განმეორდები ზაზამელიქიძესთან დაკავშირებით ამ წლების განმავლობაში რაც ხდებოდა, თუმცა საკრებულოს როგორც გვეუბნებიან არ გამოუვლენიათ დარღვევა. მაგრამ ინტერესებს, ანუ შეეცადნენ გამოკვლევას, ასე ვთქვათ, იმუშავეს ამ საკითხებზე და ვერ გამოავლინეს, თუ საერთოდ არ მუშავეთ, ესეც საინტერესოა. მე არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ მე არ მინახავს კომისიების და საკრებულოს სხდომების ოქმები, თუნდაც აი რაზე ისაუბრეს სხდომის დარბაზში საკრებულოს დეპუტატებმა, ხო? აი მაგალითად იგივე ფრაქციებთან მიმართებაში რომ ვსაუბრობთ, რომ სამ ფრაქციას არ წარმოუდგენია მაგალითად არც ერთი ინიციატივა, ფაქტია, რომ თუნდაც ოპოზიციურ ფრაქციებს ალბათ არც გამოუვლენიათ დარღვევა, თორემ რომ გამოევლინათ საკრებულომ იქ სადაც მოგწერა ჩვენ სიტყვიერად რომ დარღვევები არ გამოვლენილა, შესაძლოა მოეწერათ რომ რაღაცა ამ დარღვევაზე დავუშვათ, რაღაცა ეს კონკრეტული დარღვევა გამოავლინა კონკრეტულმა ოპოზიციურმა ფრაქციამ მაგალითად, ხო? მაგრამ როგორც ჩანს საკრებულოში არც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს გამოუვლენიათ დარღვევა, რამდენად იმს ეს ამ საკითხებზე მე ვერ გეტყვით. ჩვენ არ ვიცი თუ შევეცდებით რომ სასამართლოს გზით მივიღოთ ეს კონკრეტული ოქმები, საჯარო ინფორმაცია, რასაც საკრებულო უნდა ტვირთავდეს საჯაროდ და ყოველთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს, არათუ ჩემ შემთხვევაში სამჯერ გამოვითხოვე და არ მოგცეს, არათუ არ მოგაწოდონ. ამიტომ გამიჭირდება იმის თქმა, რომ დავუშვათ რაღაცა კონკრეტული რაღაცა მცდელობა თუ მაინც იყო და დავუშვათ რაღაცას შეხედეს და თქვენს რომ აქ დარღვევა არ არის. ან ისიც არ ვიცი ეს კონკრეტული კვლევები რომ გამოქვეყნდა შემდგომ, არ ვიცი რომელიმე კონკრეტულ საკითხზე, თუნდაც ოპოზიციური ფრაქციის და პარტიის წარმომადგენელმა საკრებულოში ეს საკითხი განიხილა თუ არა, შეკითხვა თუ მაინც დასვა. ამიტომ ვერაფერს გეტყვით, მაგრამ ამ ყველაფერზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალურად სუსტ კონტროლს ახორციელებს საკრებულო მერის და კიდევ ერთი ისევ იგივე უნდა გავიმეორო, რომ მე არ ვიცი ახალციხის საკრებულოს დეპუტატებმა მერიას რამდენჯერ მიმართეს მაგალითად შეკითხვით და მერიის მხრიდან მიიღეს თუ არა ამომწურავი პასუხი. მე მომწერა საკრებულომ რომ დეპუტატები პერიოდულად გზავნიან შეკითხვებს და იღებენ პასუხებს. დეპუტატები გზავნიან შეკითხვებს და იღებენ პასუხებს უკაცრავად, მაგრამ ეს პასუხი არ არის. ჩვენ ვაფასებთ დეპუტატების მუშაობას, ჩვენ ვაფასებთ საკრებულოს მუშაობას და ჩვენ გვაინტერესებს თითოეული დეპუტატი იქ რას აკეთებს, ხო?
რომ ჩვენ გვაინტერესებს რომ მაგალითად თუ ერთმა კონკრეტულმა დეპუტატმა არ ვიცი რაღაცა გაგზავნა 10 შეკითხვა გვაინტერესებს ამ 10 შეკითხვაზე რა პასუხი მიიღო და გვაინტერესებს ისინი როგორ მუშაობენ ჩვენ ხომ მათ მუშაობას ვაფასებთ ხომ აქედან გამომდინარე ჩვენ არ გვქონია ამისი არ გვაქვს ინფორმაცია ასევე არ მოგვცეს ინფორმაცია საკრებულოს რომელიმე კონკრეტულმა დეპუტატმა დაიბარა თუ არა რაიმე საკითხის განსახილველად მერი ან რომელიმე თანამდებობის პირი ხო აი რამდენად დასვა რაღაცა კონკრეტული საკითხები ხო ანუ კონტროლის მექანიზმი თავისი რაც არის მის ხელში რამდენად განახორციელა რამდენად გამოიყენა ეს შანსი ხო აქედან გამომდინარე ხო რაღაცნაირად მიჭირს რომ ანუ ვთქვათ ასე ვთქვათ სრულფასოვნად ვისაუბრო ამ საკითხზე მაგრამ ერთი რასაც გვეუბნება საკრებულო სიტყვირად რასაც გწერს არის ის რომ ხო არ გამოუვლენიათ არანაირი დარღვევა გადაცემა თუმცა ღაიცით რა ამ საკრებულოს რომ უმრავლესობაში ვიცით რომ ქართული ოცნება გვყავს ხომ რაღაც ამ ასეთ საკითხებზე რომ რაღაცა სხვანაირი შეხედულება ჰქონოდათ, მათ რა სხვა პოლიტიკური პოზიცია ჰქონოდათ, მათ რა ჰქონდათ პოლიტიკური ნება, ასეთი მინიმუმ ამ საკრებულოში საზამელიქიძეს არ შეიყვანდნენ, ხო? იმიტომ რომ საზამელიქიძესთან დაკავშირებით მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობამ კი არა, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმაც დარღვევა დაადგინა და დაწერა რომ აქ შესაძლო იყო რომ შესაძლებლობებით ნაკლები თანხა დახარჯულიყო საზამელიქიძის კომპანიების მიერ განხორციელებულ სამუშაოებზე საუბრობ და ასევე ნუ მინიმუმ აქ იყო ინტერესთა კონფლიქტი რაც ითქვა ხო მაგრამ საკრებულოს რომ და იმ ადამიანებს რომლებიც დღეს საკრებულოში საზამელიქიძის გვერდით ზიან ამაზე რეაქცია ჰქონოდათ დღეს საზამელიქიძე ქართული ოცნების დეპუტატი ამ საკრებულოში ნამდვილად არ იქნებოდა ხო ნუ მინიმუმ ეს ფაქტია აი ძალიან ბევრი ვისაუბრეთ რომ ინფორმაციას არ გასცემს საჯარო დაწესებულება რომელიც ანგარიშვადებულია თითოეული მოქალაქის მიმართ და თვითონ მოქალაქეს აკუფლება რომ თქვა მიიღოს ეს საჯარო ინფორმაცია მაგრამ თუ თქვა საჯარო ინფორმაცია არ გასცემს უწება უნდა განმარტოს ხო რატომ არ გასცემს აი რა იყო ამ შემთხვევაში საკრებულოს განმარტება რატომ არ გაძლევენ ესენი ინფორმაციას არანაირი განმარტება არ გაუკეთებიათ რატომ არ მომაწოდეს ოქმები ოფიციალურად მივწერი ამის შესახებ მივწერი ოფიციალურად როგორც ზუსტად მახსოვს ორი ოფიციალური წერილი გაიგზავნა ამასთან დაკავშირებით და ასევე ელექტრონულ ფოსტაზე ვთხოვე რომ საჯარო ინფორმაციაზე დაებრუნებინათ პასუხი გულწრფელად გითხრათ მე არ ველოდი ამას იმიტომ რომ ჩემს სამუშაო პრაქტიკაში არა თუ ინფორმაციას მაწვდი და ახალციხე საკრებულო შუალედურ პასუხსაც კი მიგზავნი და ხოლმე მაგრამ მე ძალიან ასე ვთქვათ ზუსტად ვიცი და 100%-ით ვარ დარწმუნებული რომ ამ გადაწყვეტილებას არიღებს ის ადამიანი ვინც ახალციხე საკრებულოში არის პასუხისმგებელი საჯარო ინფორმაციის გაცემაზე და არ ვიცი შეიძლება ამ გადაწყვეტილებას ვერ იღებს ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარეც ვერ გეტყვით არ ვიცი ალბათ ეს შეკითხვა თქვენ უნდა დაუსვათ ყოველ შემთხვევაში ცხადია რომ ალბათ მათ რაღაცა დასამალი აქვთ ხომ მინიმუმ არ უნდათ რომ ვილაპარაკოთ იმაზე რომ იქ ვიღაცა კონკრეტული დეპუტატები რა ვიცი რაღაცას არაკეთებენ ან ვერ აკეთებენ ან არ ვიცი ვერ გეტყვით მე არ მაქვს ახსნა ყოველ შემთხვევაში მათ არ გაუციათ პასუხი საჯარო ინფორმაცია რატომ არ მოგვაწოდეს ასევე მათ არ მოგვაწოდეს დასწრება გაცდენის მონაცემები და გითხრეს რომ ეს მათი შიდა საორგანიზაციო საკითხია რაც მათ საჯარო ინფორმაციის გასულწლებში გაწვიდათ და გასულწლებში გვაწვიდნენ და ის რომ არ მაწვდის არ გვაწვდის და არ გასცემს საკრებულო დეპუტატების დასწრება გაცდენის შესახებ ინფორმაციას და ამასთან დაკავშირებით პასუხად წერს რომ ეს მისი შიდა საორგანიზაციო საკითხია ძალიან რბილად რომ ვთქვათ, ეს არის არაკომპეტენტურობა, ხო? ეს არაკომპეტენტურობაზე მიუთითებს და ცოტა სასაცილოა. კიდევ ერთხელ გამოვერდები ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს დაუკავშირდით, მას ჰქონდა საშუალება რომ მოსულიყო და ვთქვათ, მისი პოზიცია და ფიქსირებინა უკლავასთან დაკავშირებით, თუმცა მან უარი გითხრა. დავალოდოთ თუ ექნება ვთქვათ, მოგვიანებით სურვილი ამ საკითხზე საუბრის. იქამდე კი გავაგზავნოთ ჩვენ საუბარი. ფრაქციების მუშაობაზე მინდა გითხოთ დამნა. სამი ფრაქცია გვაქვს, როგორც ვისაუბრეთ და არც ერთ ფრაქციას დღემდე ინიციატივა არ დაუყენებია.
და საკმაოდ სოლიდური თანხა იხარჯება ჩვენი ზომის ქალაქისთვის და ჩვენი ზომის მუნიციპალიტეტისთვის. 115.000 ლარზე ხო. მეტი. წელიწადსა და ერთ თვეში. ხშირ შემთხვევაში, აი ვთქვა, სხვა ქალაქებთან შედარებით ოპოზიციური პარტიები უფრო აქტიურობენ ხოლმე და აქვთ გარკვეული ინიციატივები, უფრო მეტად ცდილობენ ვთქვა საკრებულოზე საუბარს, მაგრამ ამ შემთხვევაში არც ერთ საკრებულოს ხდომაზე არ მოგვესმენია ამ ფრაქციების მიერ წარმოდგენილი ინიციატივა. როგორ შევაფასოთ რამდენად ასე თქვა? დიახ, მე მახსოვს, როდესაც მაგალითად წინა საკრებულოს ანგარიშებს ვაქვეყნები, მე არ ვიცი ახლა ამ საკრებულოს რა პასუხი ექნება, ვერ გეტყვით, ამას ვერ ვივარაუდებ, მაგრამ ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვმუშაობთ. ანუ საკრებულოს ფრაქციის წარმომადგენლები და ანუ მაშინ აი მახსოვს ამაშინ ამ ეთერში მოვიყვანე ასეთი მაგალითი, რომ აი თქვენ ჟურნალისტი ხომ ხართ და რომ თქვათ რომ მუშაობთ, მაგრამ რა ვიცი ამ დროს არ გქონდეთ გადაცემა, არ გქონდეთ სტატია, არ გქონდეთ ნიუსი, აი ხო და თქვათ რომ მუშაობთ, ხო რაღაცა ოფისში დადიხართ, ხო ნუ რაღაცას აკეთებთ, თანამშრომლებს ხვდებით, ინტერვიუებს იწერთ, მაგრამ ხო ფრაქციებს უნდა ჰქონდეთ ინიციატივა, ხო ცხადია და ძალიან კარგად იციან საკრებულოს დეპუტატებმა, რომ ზოგადად ინიციატივა ეს არ არის საკრებულოს ხდომაზე გაჟღერებული რაღაცა კონკრეტული წინადადება, თუმცა ესე ძალიან კარგია, მაგრამ ის, რასაც ასე ვთქვათ, სამართლებრივად ინიციატივას ვეძახით, ამას აქვს თავისი წარდგენის წესი, ის გადის მთელ რიგ პროცედურებს და ამ ფორმით, ასე ვთქვათ, ინიციატივა არც ერთ ფრაქციას არ ჰქონიათ. Ну თუ ისინი იტყვიან, რომ რაღაცა ჩვენ ვმუშაობთ, რაღაცა ვმართავთ შეხვედრებს, ან არ ვიცი, კი ბატონო, არ ვიცი, სხვაგვარად თუ შევაფასებთ ფრაქციების მუშაობას, შესაძლოა რაღაცა კონკრეტული არგუმენტი მათ მხარესაც იყოს, მაგრამ ფაქტია, რომ არც უმრავლესობის ფრაქციას და არც ოპოზიციურ ფრაქციებს არ ქონიათ ინიციატივა. ძალიან მაინტერესებს, აი მაგალითად ქართული ოცნების ფრაქციას ჰყავს 7 თავმჯდომარეს ჰყავს 7 მოადგილე, ნაციონალური მოძრაობისას 2 და ახალციხე საქართველოსთვის თუ არ მეშ ება არ შემეშალოს ფრაქციის დასახელება ბოდიშის თუ შემეშალა, ასწორად ვთქვი ხო? ჰყავს ერთი მოადგილე, ძალიან მაინტერესებს ეს ადამიანები რას აკეთებენ. აი ფრაქციის საქმიანობას, ისინი ხო ამ იმისთვის რომ არიან ფრაქციის წევრები, იღებენ ხელფას, იღებენ სატელეკომ საკომუნიკაციო ანუ ტელეფონისთვის გარკვეულ თანხას და იღებენ საწვავის ხარჯს, ხო? როგორც ფრაქციის წარმომადგენლები, ხო? აი რაში ვუხდით ამ ხალხს ამ ფულს, ხო? ძალიან საინტერესოა. მაშინ ნუ იქნები ხო რაღაცა იმ ფრაქციაში თანამდებობის პირი და რა ვიცი, იყავი რიგითი დეპუტატი, მაგრამ ხო რიგით დეპუტატებს თავისი რაღაცა კონკრეტული მოვალეობები აქვს, ხო? ამიტომ თუნდაც იგივე, ხო, აი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციასაც არ ქონია არანაირი ინიციატივა. ასევე ფაქტია, რომ მათ არც გარდა იმისა, რომ რაღაცა ინიციატივა არ ქონიათ, ფაქტია, რომ კონტროლის მექანიზმებსაც არ ახორციელებენ როგორც დეპუტატები და აქედან გამომდინარე, აი მართლა გაუგებარია ჩემთვის ეს ამ ადამიანებს ხელფასებში, რატო ვუხდით იმ თანხას, რასაც ვუხდით, რატომ ვაძლევთ საწვავის ხარჯს და თუნდაც ხო რაღაცა სხვა ხარჯებს რატო იღებს ბიუჯეტიდან სახელმწიფო. კიდევ ერთი რაც მინდა გითხრათ, არის ანგარიშების ჩაბარების ნაწილი. აქაც საინტერესო სურათი გვაქვს, 39 დეპუტატიდან 31-მა წარადგინა ანგარიში, ოღონდ ვფიქრობ, რომ აქ უნდა ვამბობდე 38 დეპუტატს, იმიტომ რომ დაახლოებით ამ პერიოდისთვის გარდაიცვალა ერთ-ერთი დეპუტატი და ხო, ნუ ანუ შესაძლოა, რომ ხო ფიზიკურად ის ანგარიშს ვერ წარადგენდა, ხო ერთ-ერთი მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატმა არათუნა გაბაბიანმა არ წარადგინა ანგარიში და ნაციონალური მოძრაობის არც ერთმა წევრმა, რაც ცალსახად ძალიან უარყოფითად ფასდება, ხო? იმიტომ რომ ისინი კანონით არიან ანგარიშვალდებულები ხალხთან, ამომრჩეველთან, რომ მათ უნდა წარადგინონ ანგარიში, ხო? მათ საერთოდ არ წარუდგენიათ ანგარიში. რა ხდება იქ, ვინც წარადგინა ანგარიში? მათი ნაწილი უბრალოდ წერს, რომ იმ ველში, სადაც უნდა უპასუხონ შეკითხვას, რომ ამდენი
შეხვედრა გამართეს მოსახლეობასთან, ნაწილი წერს, რომ ის აქტიურად ხვდება მოქალაქეებს. ხო, აი რაღაცა, რას ნიშნავს აქტიურად ხვდები მოქალაქეებს, არ ვიცი, და ჯამში ყველა ერთად უთითებს, რომ 127 შეხვედრა გამართეს ხალხთან. მაგრამ ვერც ერთი შეხვედრის ოქმი ვერ წარმოგვიდგინა ჩვენ საკრებულომ. ხო, არ ვიცი, ამ 127 შეხვედრიდან რაღაცა ხო შეიძლება, რაღაცა რამდენიმე ერთეული მაინც მოეწოდებინათ. ვერ წარმოგვიდგინეს ეს ოქმები, ამიტომ რაღაცნაირად სიტყვაზე უნდა გვინდოთ კომპეტენტურობა, იმიტომ რომ ესიც საკითხავია ალბათ, თქვათ ივსება თუ არა მსგავსი ოქმები, რადესაც ხვდებით. ვერ გეტყვით ივსება თუ არა, მე სხვაგვარად დავსვამდი ამ შეკითხვას, საერთოდ იმართება თუ არა ამდენი შეხვედრა, ხო? ალბათ რაღაცა შეხვედრები გაუმართავთ, რამდენიმე მათგანი Facebook-ზე შემხვედრია, მაგალითად რომ გავმართეთ შეხვედრა და მოსახლეობასთან რაღაცა კონკრეტული ფოტოები დაუდიეთ, მაგრამ ეს რომ დავთვალოთ ალბათ იქნება ერთეული და აქ არის 127 შეხვედრაზე საუბარი. მე დავსვამდი შეკითხვას ალბათ უფრო ასე, ისინი რეალურად ხვდებიან თუ არა მოქალაქეებს და იქ უკვე მეორე საკითხია, ოქმებს ადგენენ თუ არა და კიდევ უფრო მესამე საკითხია საჯარო ოქმებს ჩვენ რატომ არ გვაწვდიან და ხო, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ისიც არ ვიცით, არც იმაზე გვიპასუხა ახალციხის საკრებულომ, რაღაცა კონკრეტული შეკითხვები გაგზავნეს თუ არა მერიაში და ნუ დავშვათ რაღაცა შემდგომ რა კონკრეტული საკითხები დავშვათ მოგვარდა მათი ჩართულობით და ერთ-ერთი დეპუტატი, კი არა და ხო, ყველაზე მეტი ინიციატივა ვისაც აქვს საკრებულოში, ეს გახლავთ მარიამ გოგოლაძე, ის არის იურიდიული კომისიის ხელმძღვანელი, მას აქვს სამი ინიციატივა და ერთი წინადადება, თუ სწორად მახსოვს, ხო, რო არ შემ 4 ინიციატივა და ერთი წინადადება, ხო, დიახ. საკრებულო როგორც მახსოვს საკრებულოს თავმჯდომარეს საკრებულო. საკრებულოს თავმჯდომარეს, დიახ, საკრებულოს თავმჯდომარეს აქვს ინიციატივები, მაგრამ მოადგილებს, დიახ, სამი მოადგილე ყავს ჩვენთან საკრებულოს თავმჯდომარეს, თითქმის ისე როგორც ყველგან და მათ არ ქონიათ არც რაღაცა კონკრეტული შეთავაზება, არც ინიციატივა, არც წინადადება, რასაც თვითონ წერენ თავიანთივე შევსებულ ანგარიშებში, ხო? ხო და არ ვიცი. როგორც ეს საკრებულო ასევე არ მოგაწოდოთ იმ ასე თქვა განმარტება, რაში აძლევენ დანამატებს და ჯილდოებს თავიანთ ანგარიშებს. ხო, ეს არც გასული წლის საკრებულოს ანგარიშების შეფასებაში გვქონია. დიახ, ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას არ გვაწვდიან. ჯამში ხელფასებზე, ჯილდოებზე და დანამატებზე 901000 ლარზე მეტია, თუ სწორად მახსოვს გაცემული, 900000 ლარია გაცემული. დიახ, ჩვენ არ ვიცით, დავშვათ როცა რაღაცა კონკრეტულ ჯილდოს ან რაღაც ისეც აძლევენ, რა კონკრეტული დამსახურებისთვის იღებს ის ადამიანი ამ ჯილდოს. აჰა. აი ჩვენი გადაცემის ტემპი და გამძინარე თითქმის როგორც ჩანს არაფერი ინფორმაცია არ მოუწოდებია საკრებულოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, დიახ, რაც კონკრეტულად ეხება მათ კონტროლს, ყველაზე მთავარი ფუნქცია რაც აქვს საკრებულოს, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ არ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ აი ეს კონკრეტული საკითხი შეგვეფასებინა, იმიტომ რომ მათი პასუხი იყო ძალიან ზოგადი, მაგალითად ჩვენ არ ვიცით საკრებულოს ხდომებზე დეპუტატები საერთოდ შეკითხვებს სვამენ თუ არა და ხმას იღებენ თუ არა. ან ხო, არ ვიცით ამის შესახებ. ინფორმაცია არ მოგვაწოდეს, არ მოგვაწოდეს არც ოქმები, რომ მათი ანალიზის საფუძველზე რაღაცა კონკრეტული რაღაცის თქმის საშუალება გქონოდა. ფაქტობრივად ჩვენ არ ვიცით ამ კონტროლის მექანიზმს რამდენად კარგად ახორციელებს, მაგრამ რასაც ვუყურებთ არის ძალიან სუსტი და ფორმალური. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვთ და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ სტუმრად ყავდა საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს რეგიონული კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში თამუნა უჩიძე. მადლობა თამუნა. თქვენ მადლობა საინტერესო საუბრისთვის და დავილოდებით და ჩვენ კიდევ შევეცდებით მოკლედ ჩვენი მაყურებელს და მსმენელს ვეთყვი, რომ დავუსვათ ამ კითხვებს საკრებულოს თავმჯდომარეს, რამ გამოიწვია ის, რომ საჯარო დაწესებულებამ არ გასცემს საჯარო ინფორმაციას, რაც რისი ვალდებულებაც მას. საინტერესოა, რას გიპასუხებენ, მეც დავილოდები პასუხს თქვენთან ერთად. მადლობა. მადლობა.